დევნილების შესახლების საბაბით სახურავახდილი შენობა და ქუჩაში გამოყრილი ინვენტარი უკვე მეოთხე დღეა მეაბრეშუმეობის კვლევითი ინსტიტუტის შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს. შენობის ნგრევის გადაწყვეტილება ინსტიტუტის თანამშრომლებისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. აგრარულ უნივერსიტეტში კი აცხადებენ, რომ იმ სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებს, რომლებიც უნივერსიტეტს ექვემდებარება, კეთილმოწყობილი ლაბორატორიებით უნივერსიტეტის შენობაში უზრუნველყოფენ. რა პირობებით იმუშავებენ ახალ გარემოში, ამის შესახებ მეაბრეშუმეობის ინსტიტუტის თანამშრომლება ჯერ არაფერი იციან. ყოველთვის ვკითხულობდით, თუ მაგალითად იყიდება და რაღაცა წინასწარ გვითხარით, რომ პლანტაცია გადავიტანოთ. მეაბრეშუმეობის კვლევითი ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი თუთის იმპლანტაციაზე საუბრობს, რომელიც აგრარული უნივერსიტეტის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით ინსტიტუტმა შენობასთან ერთად უნდა დათმოს. სანაცვლოდ უნივერსიტეტის სამუშაო ინვენტარი თუ ზრუნველყოფილ ფარს თავაზობს. მეცნიერები ეჭობენ, რომ ლაბორატორიაში აბრეშუმის ჭიის შენახვისა და კვლავწარმოების პირობები აღარ ექნებათ. თუ ჩვენ იმის შესაძლებლობა არ გვექნება, რომ ეს გამოვაცოცხლოთ, ეს ჯიშები, რაც აქვს, ეს უნიკალური ჯიშები, ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი რაც გვიმუშავია აქამდე, მთელი ეს მასალა, ესე იგი, მთლიანად დაიღუპება. მეაბრეშუმეობის დისციპლინა აგრარულ უნივერსიტეტში დიდი ხანია აღარ ისწავლება. ამიტომაც ინსტიტუტის თანამშრომლებისთვის უცნობია, დააფინანსებს თუ არა უნივერსიტეტი მათ სამუშაოს. უნივერსიტეტში მეაბრეშუმეობის აღარც ფაკულტეტია, აღარც თვითონ სპეციალობაა და თვითონ საგანიც აღარ იკითხება მეაბრეშუმეობა. აგრარული უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე შენობის დემონტაჟის მიზეზად მის ავარიულობას ასახელებს და ახალი ლაბორატორიების დათვალიერებასაც გვთავაზობს. ანუ ეს შენობა ძალიან ცუდმდგომარეობაში, ეს ხალხი გადმოვიდა აქ, შეგიძლიათ ნახოთ ლაბორატორიები, რომელიც ჩვენ ყველა ინსტიტუტს შეუქმნით ამ შენობაში. აგრარული უნივერსიტეტის რექტორი იმ დადებით მხარეზე საუბრობს, რაც კვლევითი ინსტიტუტების უნივერსიტეტთან შერწყმას მოყვა. აქვე დასცენს, რომ უნივერსიტეტი იმ მეცნიერებს აფინანსებს, რომლებიც კონკრეტულ კვლევაზე მუშაობენ. ნებისმიერ ის მეცნიერი, რომელსაც აქვს კონკრეტული კვლევითი თემა, ყველა მეცნიერი მუშაობს ჩვენთან. მეცნიერი, რომელსაც არ აქვს თემა, სამეცნიერო კვლევის არანაირ მიმართულება, ბუნებრივია, ის პენსიას ვერ იღებს უნივერსიტეტიდან. მიიჩნევს, თუ არა აბრეშუმის ჭიის უნიკალური ჯიშების შენარჩუნებას აგრარული უნივერსიტეტი ინტერესის საგნად და გადაეცემა თუ არა გრანტი მეცნიერებს, ამას მომავალ წელს კონკურსი გადაწყვეტს.